და პირველი ადგილი ფურორის მომხდენი ნახევარფინალში და ფინალში ძალიან მაღალი დონე აჩვენა. ფაქტობრივად ფინალის შემყურეც ალბათ შეიძლება ითქვას, რომ უშანსოდ მოიგო. არავინ არ ველოდით ამას. მე ვფიქრობდი, რომ დაახლოებით თანაბარი ბრძოლა იქნებოდა, თუმცა ამ მოკლე პერიოდში ჯგუფში და მეოთხედფინალში უფრო იყო დაძაბული თამაშები. ამ მოკლე პერიოდში თითქოს გახურდა ძალიან შეჯიბრში და მწვერვალს მიაღწია ნახევარფინალსა და ფინალში ასლან ცივაძე. გილოცავ. დიდი მადლობა. პირველი ადგილი. ჩემი ტრადიცია. ოქო, ეგ. მადლობა. გადასაკრავები და რაც მთავარია, ულამაზესი ულამაზესი თასი, რომელიც ძალიან მოგწონს. კი, არა, დღეს ისე მომეწონა ხო გითხარი. მივაკვდები, მაგრამ ამ თასს მაინც ავიღებ. კიდევ ერთხელ ბრავო ასლან. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ გავაფიქსირებ დიდი მადლობა ორგანიზატორს, ძალიან კარგი, მეგობრული და ისეთი. ჩვენ როგორ ვართ, ჯიგრული ტურნირი იყო და ბევრი ესეთი ტურნირი. შემაჯამებლები, სუპერ შემაჯამებლები, მასტერსები, თავის საიტი აქ გაკეთებული უკვე ძალიან კაი, ბიჭები. კამერა არ ჩანან ვიდეოში, მაგრამ შემქმნელები და ძალიან კარგ რაღაცას აკეთებთ ბიჭებო და წარმატება თქვენ. და რავი, ჩვენ ყველას ერთად რა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ყველა მონაწილეს. მადლობა.